ფიქრია მახარაშვილი ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვისა და განვითარების კოორდინატორი და ჩემი პრეზენტაცია გახლავთ რას ელიან მოსწავლეები ჩვენგან. სიღრმისეული ინტერვიუ გახლდათ და სტატია მოვამზადე ჩაღრმავებული ინტერვიუს საფუძველზე, გამოყენებულია ნახევრად სტრუქტურირებული კითხვები, რესპონდენტი გახლავთ ერთ-ერთი საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე და კვლევის მეთოდოლოგია არის ნარატივის ანალიზი. საკითხის აქტუალობას წარმოგიდგენთ, პედაგოგიურ ფსიქოლოგიაში ვიცით, რომ განსაკუთრებული ყურადღება სწორედ სწავლის მოტივაციას და მოსწავლეთა ინტერესების გათვალისწინებას ეთმობა და მათ განმამპირობებელ ფაქტორებს. დიდი ადამიანი გაგზნობინებს, რომ შენ შეიძლება გახდე დიდი ბრძანებდა მარკტვენი, სწავლის შედეგების გაუმჯობესებაში მნიშვნელოვან როლს სწორედ მოტივაცია თამაშობს. რესპონდენტის ნარატივშიც იკითხება, რომ აღნიშნული საკითხი სიღრმისეულად გააზრება გადამწყვეტ როლს ასრულებს მოსწავლეთა მომავალ წარმატებაში. მე ახლა წარმოგიდგენთ თქვენ ინტერვიუს საფუძველზე გამოკვეთილ პრობლემურ кейსებს და ისინი გახლავთ მოსაწყენი და ერთფეროვანი გაკვეთილები პროექტებზე, პრაქტიკულ დავალებებზე დაფუძნებული სწავლების ნაკლებობა სკოლაში, მოსწავლეთა ინტერესების გაუთვალისწინებლობა და არაფორმალური განათლების ნაკლებობა. მოსწავლეთა ურთიერთობის დროს რა არის მთავარი გამოწვევა? ამ კითხვაზე ჩემი რესპონდენტი ფიქრობს, რომ მნიშვნელოვანია თვითონ მასწავლებელმა უნდა შექმნას ისეთი სიტუაცია, რომ დააინტერესოს მოსწავლე გაკვეთილის პროცესში და ასევე მასწავლებელი უნდა ზრუნავდეს მოსწავლეებს გაუღვიძოს ინტერესი. მით უმეტეს ახლა პანდემიისგან გამომდინარე გაუფერულდა სასწავლო პროცესი და გაკვეთილები მოსაწყენი გახდა. ძირითადად ყველა გაკვეთილი ერთი და იგივეა. გულისწყვეტით ამბობს ის ჩემთან. მაგალითად, ერთი გაკვეთილი ძალიან კარგად დამამახსოვრდა, იმიტომ რომ ჯგუფური სამუშაო გქონდა და უფრო მეტად საინტერესო იყო. პოსტერები გავაკეთეთ და როდესაც ჩართული ხარ სამუშაო პროცესში, შენს მეგობრებთან ერთად მეტად იმახსოვრებ. სწავლა სახალისო და საინტერესო ხდება. საგაკვეთილო პროცესზე საუბრობდით და როგორც ირკვევა ინტერვიუდან, მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლების დანერგვა სკოლაში გარკვეული სირთულეები ახლავს და განსაკუთრებით აქტუალური გახდა მოსწავლეებში მოტივაციის ასამაღლებლა სტრატეგიების დაგეგმა. და ის ინტერვიუს დროს ჩემთან ამბობს, რომ საგაკვეთილო პროცესზე უფრო მე დროს დავუთმობდი პრაქტიკას, რადგან თეორიული სახშიც ადვილად შეიძლება ისწავლოს ადამიანმა და პრაქტიკა ძალიან მნიშვნელოვანია. თუნდაც ჩავატარებდით ცდებს მოსწავლეებთან, მექნებოდა ლაბორატორია, გავიდოდი ლაშქრობებზე, რომ ბავშვმა უფრო აღიქვას მთლიანობაში სკოლა. მხოლოდ სკოლაზე კი არ იყოს დამოკიდებული, ზოგადად აღიქვას მთელი მსოფლიო. სწავლის მეთოდებზე ვისაუბრეთ და ის ამბობს, რომ მე მაგალითად უფრო მეტად მომეწონებოდა სწავლის მეთოდი, როდესაც ჯგუფური მუშაობა აქვთ ბავშვებს და მუშაობენ ისინი ჯგუფებში, როდესაც ერთმანეთს ეხმარებიან დავალებების შესრულებაში, როდესაც სხვა ადამიანებთან ერთად მუშაობ, ჯგუფური მუშაობს და ლიდერული უნარები გამოგიმუშავდება. თან ძალიან საინტერესოც არის ზოგადად ეს პროცესი. სწორედ ეს არის ევროპული სტილის სწავლება, როდესაც ბავშვები უფრო მეტად პრაქტიკულ სამუშაოებს სრულებენ ვიდრე თეორიულს და უფრო კარგია ჩემი აზრით. განსაკუთრებით ახსენდება და ყოველთვის ხას უსვავს ისეთ გაკვეთილებს, სადაც არის მოსწავლეთა ჩართულობა უფრო მაღალი, სადაც მასწავლებლები იყენებენ მრავალფეროვან რესურსებს, გათვალისწინებულია მოსწავლეთა აზრები და შეხედულებები და აი სწორედ ასე ერთ-ერთ გაკვეთილსაც ასახელებს ბავშვთა უფლებათა დაცვის დღეს იხსენებს, როდესაც ყველაზე სასიამოვნო დღე იყო. ამბობს, სპორტული აქტივობები ჰქონდა, ხატე ვიცეკვეთ, შემეცნებითიც იყო და გასართობით. ყველაზე მეტად ეგ დამამახსოვრდა სკოლაში. პროექტული სწავლება სასკოლო განათლების მნიშვნელოვანი გამოწვევა გახლავთ და განსაკუთრებით ჩემი რესპონდენტის ნარატივში იკითხება ეს ძალიან ხშირად. იხსენებს, რომ სამოქალაქო განათლებაში, როდესაც ისწავლეს დემოკრატია, ძალიან კარგად ახსოვს ეს გაკვეთილი. ჩემთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ეს თემა, რადგან სწავლის პროცესი მიმდინარეობდა ძალიან კარგად. მასწავლებელმა წარმოგვიდგინა სხვადასხვა მასალები. ჩვენც მოვიძიეთ ინფორმაცია, მოგვიწყო საინფორმაციო შეხვედრები, ქონდა დისკუსია და კარგად გავიარეთ ეს საკითხი. უფრო საინტერესო იყო ვიდრე სხვა გაკვეთილები. მომეწონა პროექტებზე მუშაობა. სწავლის განმაპირობებელ ფაქტორებზე საუბრობს და მეუბნება, რომ გულახდილად
წარმომიდგენს და მეტყვის, რომ ისურვებდა სხვა სკოლაში გადასვლას და არა იმიტომ, რომ მას არ მოსწონს თავის სკოლა. უბრალოდ ევროპის სკოლებში უფრო მეტად იყენებენ ტექნოლოგიებს და ძალიან საინტერესო იქნებოდა ასე მესწავლა, ამბობს ის. ფიქრობ, ტექნოლოგიების გამოყენებით გაკვეთილების გამრავალფეროვნება შესაძლებელია. მომწონს, რომ მოსწავლეებს თავაზობენ ძალიან ბევრ რესურსს და ტარდება მრავალფეროვანი გაკვეთილები, რაც ჩვენს მოტივაციას ზრდის. ყველაფერს, რასაც ასწავლიან, თან პრაქტიკულად აკეთებინებენ. ხომ შეიძლება, რომ მსგავსად ვისწავლოთ და აი ამ საკითხს ძალიან ხშირად უსვამს ის ხას ინტერვიუს პერიოდში. და კითხვაზე, მე რომ მასწავლებელი ვიყო, ის შემდეგნაირად მპასუხობს. პირველ რიგში ბავშვებს მივცემდი საშუალებას თავად გამოეთქვათ აზრი, თუ რას ფიქრობენ კონკრეტულ საკითხზე. შემდეგ ბავშვს ვაჩვენებდი რეალურ ფაქტსაც და არარეალურსაც, რომ მათი ერთმანეთისგან განსხვავება ისწავლონ. შესაძლებელია, მე ვარ მასწავლებელი და უფრო სწორად და კარგად ვიცი ესა თუ ის საკითხი, მაგრამ შეიძლება ბავშვი სულ სხვანაირად ფიქრობდეს, სულ სხვანაირი შეხედულებები ჰქონდეს. ამიტომ ორივე მხარე უნდა დავანახოთ მედლის და შემდეგ თვითონ უნდა გამოიტანოს დასკვნა, თუ რა არის კარგი და რა არის ცუდი. აი ამის საშუალებას აუცილებლად მივცემდი და პრაქტიკისკენ წავიყვანდი სწავლებას, ვიდრე მხოლოდ თეორიული მასალის დამახსოვრებისკენ. კითხვაზე, მე რომ სკოლის დირექტორი ან განათლების მინისტრი ვიყო, ამბობს, რომ პირველ რიგში ტექნოლოგიებით გაავსებდა სკოლას, რომ მისთვის იდეალურია სკოლა, რომელიც არის პირველ რიგში კეთილმოწყობილი, რადგან თვლის, რომ ეს არის გარემო, სადაც რომელიც ძალიან დიდ როლს თამაშობს მოსწავლეთა განვითარებაზე. იდეალური სკოლა არის კარგი მასწავლებლები დაკომპლექტებული, რადგან მასწავლებლები არიან ის ადამიანები, რომლებიც მათ ინფორმაცია უნდა მოიტანონ ჩვენამდე სწორად და კარგად. ამისთვის, რა თქმა უნდა, საჭიროა კარგი და გამართული ტექნოლოგიები და ბევრი ჯგუფური მუშაობა, ხალისი, პროექტები. ნუ ასეთი იქნებოდა ჩემთვის იდეალური სკოლა. ძალიან მინდა ასეთ სკოლაში სწავლება. ინტერვიუ იძლევა იმის საფუძველს, რომ დავფიქრდეთ, რას ელიან მოსწავლეები ჩვენგან და რას თავაზობთ ჩვენ მათ. რესპონდენტის პასუხების განზოგადებას თუ მოვახდეთ, ვნახავთ, რომ მნიშვნელოვანია მოსწავლეებს მხოლოდ კონკრეტული საკითხის შესახებ ცოდნა მიღებაში კი არ დავეხმაროთ, არამედ გამოუმუშავოთ მათ ზოგადი ტრანსფერული უნარებიც, სასურველი შედეგის მიღწევაში კი მას ადეკვატურად შერჩეული სწავლების მეთოდები დაეხმარება და მოსწავლე უნდა გასცეს მასალის უბრალოდ დამახსოვრება, გაზაპირებას, კერძოდ მან ცოდნის დაგროვებასთან ერთად უნდა შეძლოს ამ ცოდნების გაგება, გამოყენება, ანალიზი, სინთეზი და შეფასება. სწავლისადმი მიზანსწრაფვა სწორედ აზროვნების შედეგია. აზროვნების ამოქმედების დროს ადამიანი გააზრებულად სწავლობს. ინტერვიუს ღირებულებას წარმოგიდგენთ და ვიტყვი, რომ ეს ფასეულია ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც მუშაობს საგანმანათლებლო სისტემაში და პედაგოგურ ფსიქოლოგიაში. ვიცით, რომ განსაკუთრებული ყურადღება სწორედ სწავლის მოტივაციას და მის განმაპირობებელ ფაქტორებს ეთმობა და ინტერვიუდან ჩანს, რაოდენ მნიშვნელოვანია, რომ მოსაწყენი და ერთფეროვანი გაკვეთილები ჩაანაცვლოს მოსწავლეზე ორიენტირებულმა გაკვეთილებმა, კერძოდ პროექტული სწავლება იყოს ძალიან პრიორიტეტული და წამყვანი, პრაქტიკულ დავალებებზე დაფუძნებული სწავლება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ძალიან ხშირად ჩანს მოსწავლეთა ნარატივში. გათვალისწინებული იყოს აუცილებლად მოსწავლეთა ინტერესები და შესაძლებლობები და მასწავლებელმა მოსწავლეთა დაინტერესების მიზნით გამოიყენოს მრავალფეროვანი რესურსები და სწავლების ეფექტური მეთოდები. ინტერვიუს საფუძველზე რამოდენიმე მიგნება წარმოგიდგენთ და განზოგადების შედეგად კიდევ ერთხელ დაგაფიქრებთ თქვენც და ჩემს თავსაც, თუ რას ელიან მოსწავლეები ჩვენგან. ნებისმიერი საპროგრამო მასალის შესწავლის პროცესში მოსწავლეები მრავალფეროვან მეთოდებს ელიან, აქტივობებს და რესურსებს. მათთვის მნიშვნელოვანია პოზიტიური და ეფექტური სასწავლო გარემო. განსხვავებული სტრატეგიისა და მრავალფეროვანი რესურსების შესავაზებით სწავლების პროცესი რუტინულ ფაქტების და შინაარსების დამახსოვრების აქტად არის ქცევა. მოსწავლეები უსაფრთხო და პოზიტიურ გარემოს ელიან, მოტივირებულნი არიან, როდესაც გათვალისწინებულია მათი ინტერესები და შესაძლებლობები.
მოსწავლეებს კან ელიან შემოქმედებით და კრიტიკული აზროვნების განვითარებისაკენ მიმართულ სტრატეგიებს, რაც იწვევს მათ ცნობის მოყვარეობის გაღვივებას, კითხვების დასმას და კვლევა-ძიებას. ასევე არაფორმალურ გარემოში აქტივობების დაგეგმა და განხორციელება უკეთ წარმოაჩენს მოსწავლეთა პიროვნულ თვისებებს, იძენენ ცოდნას, გამოცდილებას და საკომუნიკაციო უნარებს. ამ დროს იზრდება მოსწავლეთა მოტივაცია და პასუხისმგებლობა, როდესაც თანამონაწილენი არიან სასწავლო პროცესის დაგეგმვაში. სწავლისადმი მოტივაციას და სასწავლო პროცესში მოსწავლეთა ჩართულობას ასევე ზრდის მოსწავლეზე ორიენტირებული საკლასო გარემო და ასევე დავამატებ ბოლოსკენ, რომ მოსწავლეების მოლოდინი გახლავთ მათი ინდივიდუალური საჭიროებების გამოკვლევით და ინტერესების გათვალისწინებით მრავალფეროვანი აქტივობების დაგეგმვა, რაც თავისთავად ხელს შეუწყობს მოსწავლეთა მოლოდინების განსაზღვრას და განვითარების თანაბარ შესაძლებლობას. ეს გახლავთ ჩემი პრეზენტაცია, მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. Микрофони батона Нико. Микрофония გამორთული.